ფერმა გიამბობთ. თუ რა როლი აქვს განათლებას სოფლის მეურნეობაში? ეს თუმრეთ წინამძღვრიან ტკარის საზოგადოებრივ კოლეჯს. ნახეთ, როგორ ეუფლებიან აგრარული მიმართულების პროფესიებს ადამიანები, ვინც ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში წვლილი უნდა შეიტანონ. გაიგეთ, როგორია დუალური პროგრამის პრინციპები და რას ნიშნავს პრაქტიკულ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლება. 115 წლიანი ისტორია და ილია წინამძღვრიშვილის დაარსებული სასწავლებლის დღევანდელობა. გაიგე მეტი საწველი აპარატების შესახებ. რითა უმჯობესებენ ისინი მერძეული ფერმის პროდუქტიულობას? როგორია საწველი დარბაზების მოწყობის პრინციპები და რა უნდა გაითვალისწინოს ფერმერმა მესაქონლეობის თანამედროვე მეურნეობის შექმნისას? წინაპრების სახლში დაბრუნებული ორი მეგობარი, რომელიც ერთი იდეის გარშემო გაერთიანდა. რუბრიკაში არტიშოკი ნახეთ. გაცოცხლებული რეცეპტების და მრავალფეროვანი გემოების ნაზავი. სიძველისა და თანამედროვე არტის შეხვედრა არმაზულ 64-ში. კვირას 12:00-დან 15:00-ზე. გადაცემაში ფერმა.